რუსთავის საკრებულოს ინიციატივით საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატების და კომპანია რუსთავის წყალის ხელმძღვანელი პირების მოსახლეობასთან გასვლითი შეხვედრები გრძელდება. მორიგი შეხვედრა ამჯერად საკრებულოს თავმჯდომარის დავით მაღლაკელიძის მაჟორიტარულ ოლქში, სურტაველის სახელობის მუნიციპალურ ერთეულში გაიმართა. საკრებულოსა და კომპანიის წარმომადგენლებმა თოდრიის ქუჩის მე-11 მე-12 მიკრორაიონების წყალსადენის, საკანალიზაციო და სანიაღვრე სისტემების პრობლემატური საკითხები შეისწავლეს და მოსახლეობას არსებული პრობლემების მოგვარებაში დახმარებას დაპირდნენ. მორიგი შეხვედრაა მოსახლეობასთან, ბატონ მერაბთან ერთად, რუსთავწყალის ხელმძღვანელთან ერთად შევხვდით ჩვენ მოსახლეობას, ვნახულობთ ლოკალურად იმ პრობლემებს, რა პრობლემებიც არის და მე მეტიც მინდა გითხრათ, რომ ბატონ მერაბის დახმარებით, ამ სამსახურის დახმარებით ჩვენ ვახორციელებთ და განვახორციელებთ იმ პრობლემების აღმოფხვრას, რაც მიმდინარე არის ქალაქში. ერთი თვეა გრძელდება შეხვედრები მაჟორიტარ დეპუტატებთან. დღეს არის, მე მგონი უკვე მე-7 თუ მე-8 შეხვედრა ბატონ დავითთან, საკრებულოს თავმჯდომარესთან, მე-11 და მე-12 მიკრორაიონებში დავიარეთ, შევხვდით მოსახლეობას. ნუ პრობლემები თითქმის იდენტურია, როგორც სხვა უბნებში, მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობთ, ვაგვარებთ და ეს პროცესები გაგრძელდება.